Могу сам Когда тема там еще услугавшись, это дресс прав соус тунари. Эсариан санитету джупи севреби сакартово сатуис. А как гранде да леван тариалас. Когда тема еще услугавшись, робот. Вообще, в инспирова да тарби горебс каргатицис ро не дис финансовый харда черит гадис. Эсарис сатстели когда тема бис цикли. Тлианате студенты бис не узадего убрало дресс. Мы сакутар таузе авигет амбанува, то ар чатвалет, ану шемокме девинта джупа, када це мис чатваларо, студентептан, ну про сва тука замбана, то копили го адамиани, ро мис харари студент. Та аликне вода, амшет тваши субјект. Моге салме бит, ака ги да леван, ми салме бит, интернет магуре белс. Рато када утрите, чуен дрес сам када це мис гакетеба, чуен даги мили конда Когда тема сарчевно тематика, когда кавшире бит. Холод юрод за дебо до видеоклипа, когда и дебо до пресс-капе сайдзе. Садац, вклад, да, ахал газдеби, да, мусла бы талыш даму гидебо сарчевно бит сабе. Магра, саинтересу рам, мусла батомчи, андени хизмадзилзе, ме магалитат самайз, рода са тави на фиакция, ме пирадат джергакуру булдавчи, შემდეგ გახარებული იმისა რომ სტუდენტებმა გამოხატეს თავისი სამოქალაქო პოზიცია გარკვეულ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება ვთქვათ მე ვეთანხმებოდე ან არ ვეთანხმებოდე მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი ის რომ სტუდენტები გაერთიანდნენ გარკვეულ საკითხთან და მოახდინეს თავისი პოზიციის დაფიქსირება მოდი პირველი კითხვა ლევანსთან მექნება მან აკაკისთან რა მოხდა სამ მაისს ანუ რისი გაპროტესტება მოხდა სტუდენტური აი საკმაოდ სოლიდარული ჯგუფი იყო თქვა ახლა ამ შემთხვევაში შეიძლება ვინმე თქვა რომ ისინი ბრავო მოცულობით არ იყო და იქ არ იყო 3000 ამას მნიშვნელობა არ აქვს თავარია თქვა 50 კაცი ან 100 კაცი რომ შეიკრიბა გამოხატა თავის პოზიციას მე კიდევ ერთხელ უნდა გამომივიდა ეს არის მნიშვნელოვანი აკაკი რა მოხდა სამ მაისს როდესაც მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ საერთო სივრცე და გვაქვს საშუალება ჩვენ წარმოაჩინოთ ჩვენი თავი და გავაცნოთ ხალხს უფრო უკეთესად, რას ვაკეთებთ, რა გავაკეთეთ. კონკრეტულად 3 მაისს ჩვენ ჩავატარეთ აქცია, რომელიც მიზნად ისახავდა საკრებულოსთვის მოთხოვნის მიმართვის მომზადებას, სადაც სტუდენტები იყვნენ ძირითადად ჩართულნი, საკმაოდ სოლიდური რაოდენობა იყო სტუდენტების მოსული. და სამაის ჩვენ მოამზადებთ მიმართვა თვითმართლობის სახელზე, სადაც ვთხოვთ, რომ აეგოთ ეროვნული გმირის მერაკოსტავას ძეგლი. ნუ პირველ პრინციპში იდეა წარმოიშვა, სპონტანურად წარმოიშვა ეს იდეა. ჩვენ გვინდოდა ვიცოდეთ, როცა გვახსოვდა, რომ გებაშვილის კოსტავას ქუჩის კვეთებში, სკვერში იყო მერაკოსტავას სახელზე გაკეთებული მემორიალური ქვა, სადაც ეწერა რა ქალი მართება ეროვნული გმირის მერაკოსტავას ძეგლი. Там ჩვენ გვინდა დაგეგმებინა პატარა ბრიფინგი ამ მემორიალთან, სადაც მოვითხოვდით რომ ნუ ამბავი ამ დენხას, ამ დენხანიადებს ეს ქვა, რა ამბავი ამ დენხას ლოდინი, მოდი დავიწყოთ ამ ზეგლის მშენებლობა, მით უმეტეს რომ საკრებულოს ბიუჯეტი 250.000 ლარი არის გამოყოფილი ამ ყველაფრისაც ახალი სტრუქტურები აღმოჩნდეს და გვინდა ამ ყველაფერს გაკეთება, თუმცა როდესაც მივედით ადგილზე, სახლად დავრჩით, იმიტომ რომ ის ადგილი შემოღობილი იყო, მშენებლობა იყო დაწყებული და ქვა იყო გადატანილი ქუჩის მოპირდაპირე მხარეს სამშენებლო ნარჩენებთან ერთად. სწორედ აქედან დაგვებადა ეს იდეა, რომ ჩაგვეტარებინა პატარა აქცია, რომლითაც ხალხს შევახსენებდით, რომ პირველი სტუდენტობა აქტიური არის, სტუდენტობა აქტიურ ძალას წარმოადგენს, სტუდენტობას სულს რომ ქალაქში გავიდეს და თავის სიტყვა თქვას. და მეორე დავაფასეთ უდიდესი ადამიანი გმირი რომელიც სამსახურებას არის საქართველოს დამოუკიდებლო რომელიც სამსახურებას არის ჩვენ სტუდენტები იმასწავლოთ რასაც ქვია რასაც ჩვენ გამოვიყენებთ ქვეყნის საკეთილდღეოდ და სწორედ ამიტომ ჩავატარეთ ეს აქცია იმართეთ და პასუხების მივიღეთ შესაძლებლად მაინტერესებს პასუხი რა პასუხი მიიღეთ აკაკი ამ შემთხვევაში კომპეტენტურ ორგანოსთან ან მიმართულებასთან ალბათ კი ბატონო კონკრეტულად ვიცემერმა გაქვს პასუხი ნათია სურგულაძემ რომელიც გითხრა რომ 26 მაისამდან 26 მაისს არის ის დაბადების დღე ჩვენი მოთხოვნის შესაბამისად გვინდოდა დაბადების დღემდე ცოტა და რასაპირებდნენ როგორ აშენებდნენ როდის აშენებდნენ სადა აშენებდნენ და გაქვს ეს პასუხი რომ იფიქრებენ ამ საკითხზე იმსჯელებენ ახამდე ცხონდათ მსჯელობები და აუცილებლად გამონახავენ ადგილს კოსტავას ქუჩის მიმდებარ ტერიტორიაზე სადაც აშენებენ მის ბიუსტს ამ შემთხვევაში ბიუსტზე არის საუბარი ერთი კონკრეტი გაუკვე არის რომ ბიუსტი იქნება მისი და უკვე ადგილთან დაკავშირებით ალბათ ვითანამშრომლებს შემოგვეხმიანებიან მიმართვა ჩაბარებული არის მერის სახელზე
და ალბათ ჩვენც ჩავერთვებით ამ ყველაფერს და ყველანაირად ვსაუბრობთ პროგრამაში შეგვეძლო ჩვენ ახალგაზრდებს რამე გავაკეთოთ ამ საქმეში და შევიტანოთ ჩვენი წვლილი აუცილებლად დაუდგებით გორჩი ყველას. კარგი, სანამ ლევანსკი თხოვს დაუსვა კიდევ ერთი კითხვა მაქვს კაკაკე. კარგი და 26 მაისამდე თვითმმართველობა მე საკითხი არ გადაწყვეტა. ხო არა გაქვთ უკვე მოფიქრებული თუ რა ღონისძიებებს მიმართ. როგორ მოიმოქმედებთ იმ შემთხვევაში თუ დანაპირები დანაპირებად დარჩება? ანუ ამ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს რომ დანაპირები დანაპირებად არ დარჩება, თუმცა პირველი შედეგი ან პირველი ეტაპი მიწყებული მიღწეული არის, მათ დაიწყეს ამ ყველაფერზე თვითონ მათ პასუხი გაქვს, მათ თვითონ დააკონკრეტოს ბიუჯეტი იქნება, თუმცა რა დარწმუნებული იქნება და იმედი მაქვს რომ არანაირი ორგანიზაციების მიღწევა არ საჭირო არის, იმიტომ რომ აქ უკვე ჩვენზეც აღარ არის საუბარი, ეს ბათუმის მოსახლეობის უმეტესობა არ იცოდა ეს ფაქტი, ახლა უკვე ძალიან ბევრი არის საქმის კურსში და დარწმუნებული ისინიც მოითხოვენ ამ ყველაფერს, ანუ კონკრეტულად ჯერჯერობით დაგეგმილა რა გვაქვს არაფერი, რას მოგვიმოქმედებს თუ არ იქნება ეს ძეგლი აგებული. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ რადგან ეს სიტყვა შეასრულებს ამ სიტყვას და სტუდენტობას უარს არ გვეტყვიან ამ თემაზე. ძალიან კარგი, იმედია რომ ესეც იქნება. ლევან, სტუდენტური გაერთიანება საქართველოსთვის. უამრავი კითხვა მაგალითად საზოგადოებაში გაჩნდა ამ აქციის მიმართ, როდესაც უეცრად დაინახა ამდენი ახალგაზრდა ეროვნული დროშის, ანუ საქართველოს პირველი დროშის ესე თქვა გამოფიტებას მოხდა. ამდენი შემდეგ დაინახა, კითხვები გაუჩნდა, მაგრამ მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს მე გამიჩნდა კითხვები არამარტო აქციასთან დაკავშირებით, არამედ სტუდენტურ გაერთიანებას საქართველოსთვის. ანუ ეს გაერთიანება რა სისახავს მიზნად და როდის შეიქმნა ეს გაერთიანება? ეს იყო დაკავშირებული აქციასთან, თუ ეს იყო თქვენი თქვათ რამოდენიმე თქვათ ანუ თვის წლის ნაფიქრალი რო გადაგეთვით და გაერთიანება შეგეძლოთ სტუდენტებს? მსგავსი საინიციატივო ჯგუფის შექმნის იდეა ინდივიდუალურად მე ყველა ჩვენთანაც ჰქონდა, უბრალოდ ეს დროის ამბავი იყო, რომ ასე თქვა ამ იდეურ ადამიანებს ერთმანეთი გვენახა და ეს იდეა განგვეხორციელებია. ჩვენი ეს საინიციატივო ჯგუფის მიზნები არის სტუდენტ ახალგაზრდებში ეროვნული სულის გაღვივება და სტუდენტების უფრო მეტი ჩართულობა სამოქალაქო აქტივობის კუთხით, რადგან დღესდღეობით რატომღაც ხდება პასიურობა სამოქალაქო აქტივობის კუთხით, წარსულისაგან განსხვავებით იგივე უახლოეს ისტორიას თუ გადავხედავთ, სტუდენტობა ყოველთვის იყო ის ძლიერი და ხშირი შემთხვევაში გარდამტეხი და მე ნევან შეგაჩვენებ უცხოეთის ტელეარხებს რომ შეგვიყურო შეგშურდება ეკავის სტუდენტების რომელიც ლაპარაკობს და მე მგონი ყველაფერს მიუხედავად ეხება მაგას თუ ეს თუ არა. აი ჩვენთანაც იყო ეს პერიოდი 68 წელს შედენის აქცია 9 აპრილი იგივე და მაგრამ ბოლო წლებში ეს ასე ვთქვათ სტუდენტების აქტივობა ჩამდარი იყო და ერთ-ერთი ჩვენი მთავრესი მიზანი არის სწორედ სტუდენტების გააქტიურება, ჩართულობა სამოქალაქო კუთხით გააქტიურება. ამ სტუდენტურ გაერთიანებაში ხო მე ვიცი რომ თქვენ ერთხელ ამდებით ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის სტუდენტები. მხოლოდ და მხოლოდ ეს ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის სტუდენტები არიან გაერთიანებული თუ სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში? მე რატო გეკითხებით, იცით, მე დავინახე ხა აქციაზე ერთ-ერთი ახალგაზრდა, რომელიც საზღვაო აკადემიის ფორმაში იყო დამოწყობილი, ანუ აქედან დასმა გავაკეთე, რომ იმ საზღვაო აკადემიის ახალგაზრდების კვერდები და სხვა სასწავლებლები. ებატონო, ნუ ჩვენთან ჯგუფის სახელშიც არ არის მითითებული, რომ კონკრეტულად ბესეუს სტუდენტური ახალგაზრდობა ჩვენ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ მოვიცვათ ყველა სასწავლებლის ახალგაზრდები. თითქმის ყველა სასწავლებელში ვიყავით მისული და თხოვეთ ახალგაზრდებს ასეთ რაღაცას ვაკეთებთ, შემოგვიერთით, ვიაქტიუროთ და შედეგიც ახეზეა იქნება. სული აკადემიიდან, მახინჯაურში საზღვაო სასწავლებელი და ასე შემდეგ. კარგი, აკადემიაზე დავამატებ, ბატონო, ამ შემთხვევაში საუბარი არის, რომ გარდა იმისა, რომ სასწავლებლებს უმაღლეს სასწავლებლის სტუდენტები არიან, ყველაფერი ჩართული. ასე ძალიან აქტიურად თანამშრომლობ და გვინდა რომ ჩაერთოს განსაკუთრებით მე-12 კლასის მოსწავლეებს და პლუს ამას კიდე აღსანიშნავია ის რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა სამწუხაროდ 50,000-მდე ახალგაზრდა რჩება ხოლმე უნივერსიტეტებს გარეთ და საკმაოდ დიდი წილი ბათუმზეც მოდის და ჩვენს რეგიონზეც ვთქვით რომ ის ახალგაზრდები რომლებიც არ არიან
მაგდა სახელებს არის ხლები ისინი თავისუფლად ისინი ჩაფეთან ყველაფერში იმიტომ რომ ზოგი შეიძლება ფინანსური სახსრები არ ქონდა იმისათვის რომ ჩაებარებინა ზოგი სხვა პრობლემები ქონდა შექმნილი ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ ადამიანების დაკარგვა რომელიც ძალიან დიდ ძალას წარმოადგენს ჩვენ ქალაქში კი ბატონო აი მოდით ანუ არ უნდა იყოს ისეთ შეხედულება ზოგი შეიძლება ფიქრობს რომ ეს იქ სტუდენტობა სტუდენტობა უნდა ისწავლოს ამ ეტაპზე და რაღაც სხვა გადაგება ეს შემდგომ მოხდეს ჩვენ ვართ სტუდენტები და ჩვენ ხვალ მოგვიდეს მუშაობა იმ განმოში რომელიც იქნება დღეს ხო და ამიტომ ვცდილობ რომ აქტიურ მონაწილეობა უნდა მივიღოთ დღევანდელი განმოს შექმნაში მე ესეთ კითხვა მაქვს აი რას თავაზობ სტუდენტებს მესმის რომ აი სხვადასხვა სახის აქციის მოწყობა ნიშნავს საკითხებზე მე მაქვს ესეთი ორი კითხვა მაგალითად ათონში უამრავი შეიძლება ასე ვთქვათ პრობლემა არსებობს ხო მაგალითად იგივე ბულვარის თემატიკა როდესაც ვთქვათ არასათურო ორგანიზაციებმა გააპროტესტეს ბულვარში ხეების მოჭრა და მაღლივი შენობის აშენება კარგად მოგეხსენებათ რამოდენიმე კვირას არ გასულა როდესაც ჩამოინგრა ისტორიული ფაქტურა კედელი ან ძეგლის სტატუსის იყო მე მესმის რომ თქვენ აქტიურად ჩაერთვებით ვთქვათ სხვადასხვა ორგანიზებებში რომელიც დაკავშირებული იქნება ეს საზოგადოებრივ თემატიკასთან მაგრამ აი სტუდენტებს რას თავოს გარდა იმისა რომ სტუდენტებს თავაზობთ ახალგაზრდებს რას თავოს ანუ ხოლმე ხოლმე თქვენი აქტიურობა შემოიფარგლება ესეთი თქვათ აქციები თუ სხვა რაიმე გეგმებიც გაქვთ ბიჭებო დასახული რომელთაც უფრო მე ვთვლი მაგალითად რომ უფრო ალბათ უნდა გალამაზდეს ახალგაზრდების ცხოვრება სტუდენტური ცხოვრება იმიტომ სტუდენტობა მე მგონი არ არის მხოლოდ სწავლა ალბათ დამეთანხმებით სწავლა უნდა იყოს თქვენთვის საინტერესო აი რა გეგმავთ იმიტომ მე პირდაპირ გეტყვით და არ დაგიმალავთ რომ ჩემთვის ჩვენ მანამდე საუბრობდით და მე აღნიშნე ესეთი რაღაცა რომ კარგი ალტერნატივა გამოჩნდა თვითმართველობის სტუდენტური თვითმართველობისა რომელიც ვთქვათ არსებულ სასწავლებლებში ამაზე ახლა ჩვენ არ ვსაუბრობთ კარგად თუ ალბათ მუშაობენ ეს ხალხი მაგრამ თქვენ ხართ ალტერნატივა ანუ ამ შემთხვევაში სტუდენტებს შეიძლება საშუალება ორიდან აიჩიოს ერთი აი რას თავაზობ სტუდენტებს შემდგომში პირველ რიგში ანუ აქციასთან დაკავშირებით და ბულვარიდან დაკავშირებით ლევანიც ისაუბრებს შემდგომში იმიტომ რომ აქტიური მონაწილე იყო ამ ყველაფრის თუმცა მე მინდა ვისაუბრო რაც შეეხება ალტერნატივას სტუდენტურ თვითმართველობის არამც არ ჩვენ ასე არ მოვიაზრებით და საერთოდ არ ვაპირებთ იმასთან პაექრობას პირიქით რაც რომ მეტი ორგანიზაცია იქნება ქალაქში რომელიც სტუდენტებს და ახალგაზრდების ინტერესებს მომსახურება მით უკეთესი სტუდენტურ თვითმართველობას აქვს თავისი სახსრები მეც გახდით სტუდენტურ თვითმართველობის წევრი ახლაც გახლავთ ვართ თუმცა ჩვენ გადავწყვეტეთ რომ კიდევ უფრო მეტი აქტიურობა არის საჭირო კიდევ უფრო მეტი ორგანიზაცია უნდა იყოს კიდევ უფრო მეტი გაერთიანება უნდა იყოს სამწუხაროდ დღესდღეობით სტუდენტების არააქტიურობის თემა საკმაოდ პოპულარულია და საკმაოდ პოპულარულია. თუმცა ყველა საკმაოდ სტუდენტებს და ყველა მოწინააღმდეგეს ამაზე ჩვენც ბევრი ვფიქრობთ, რატომ შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ასე და საბოლოოდ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ეს არის სტუდენტების პროტესტი ამ გარშემო არსებული სიტუაციისადმი. ანუ რატომ ამოთ ჩვენ და რატომ მივედით ამ დასკვნამდე, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტური ძალის გამოყენება, ბევრი სტუდენტების რაღაც ისეთ საქმეებში ჩართოს, ასე სტუდენტ არანაირ თარგებას არ მისცემს, მაგრამ ის ვიწრო ჯგუფი, ის ინტერესი ამ ყველაფრით ისარგებლებს, ეს მნიშვნელობა რა აქვს რა იქნება ეს სამთავრობო ორგანიზაცია იქნება, რა სამთავრობო ორგანიზაცია იქნება, პოლიტიკური პარტია იქნება, ძალიან ხშირი ყოფილა შემთხვევა, როდესაც უბრალოდ სტუდენტების ენერგიის, ძალისა და პოტენციალის გამოყენება ცდილობს. ამიტომ ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ეს არის პროტესტი და არა არააქტიურობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტუდენტი არის უნივერსიტეტში, ჩართული ძალიან ბევრი ძალიან კარგ ორგანიზაციებში, ძალიან კარგ ორგანიზაციებში, თუმცა ახლა უნივერსიტეტში ამ ხელ აქტიურობა იმდენად არ შეინიშნება. რაც შეეხება თვითმართველობას, არამზარამ სპირიქით, რაც უფრო მეტი ადამიანი აქტიურობს თვითმართველობის კუთხით, რაც უფრო მეტი ადამიანი აქტიურობს არასამთავრობო სექტორში, რაც უფრო მეტი ადამიანი აქტიურობს ასეთ საინიციატივო ჯგუფებში, მით უფრო უკეთესი იქნება და მით უფრო კარგი იქნება დასწრებული. უბრალოდ თვითმართველობის განსხვავებით ჩვენ დაგვაჩნია ფინანსები ამ ეტაპზე. ყველაფერს ასაც ვაკეთებთ ის აქციას, რაც ჩავატარეთ, ყველაფერს საკუთარ სახსრებით და ის მეგობრებისა და ნაციონალების გამოყენებით გავაკეთეთ. დაგვეხმარება რა სამთავრობო სექტორიდანაც, თუმცა ხა ნუ ძალიან კარგი იქნება თუ აი ფინანსებსაც გამოვნახავთ. აი შემდეგ უკვე მეორე ეტაპზე შეიძლება საუბარი ზუსტად ამაზე, და შევთავაზებ კიდევ ახლა. თუმცა ხა ამ აქციით არ შემოვწაგლებთ, უკვე დაგებული გვაქვს შემდეგი ღონისძიებაც, ვისარგებლებთ თქვენ. ხო, მაგრამ შევაწყობინე და ვაანონსებ ეს გახლავთ ეკონომიკური უცხოური ეკონომიკური ექსპანსია აჭარაში ამ თემას შეგვაწუხა ჩვენ ატომღაც ანუ
ექსპანსია ამ შემთხვევაში ბრალებში, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი რაოდენობით ფართები იყიდება, ძალიან დიდი რაოდენობით ხდება გასვლისება რაღაც რაღაცებს, რაც შემდგომში ალბათ საუბარო შედეგს მოვიტანს, ან არ ვიცი, ნახოთ როგორ იქნება. და გვინდა დისკუსიის გაკეთება ზუსტად ამ თემაზე, დისკუსია ჩავატაროთ, იქ დამცველიც იქნება ყველაფრის, უარყოფელიც იქნება და საბოლოოდ მინდა რომ ეს ყველაფერი ასე კი არ დამთავრდეს, კონკრეტული შედეგი დაიდოს, კონკრეტულად ექსპერტები იყოს მოწვეული, რომლებიც რაღაცას იტყვიან ისეთ, რაც ახალგაზრდობისთვის ძალიან საინტერესო იქნება. ამ შემთხვევაში თქვენი გადაცემის სახელი დაიყო, ჩვენ შეზღუდულები არ ვართ არაფერში. შეუძლდავი სივრცის სარგებლობ და ვთქვით რომ სტუდენტებს და სტუდენტებს ახალგაზრდებს დავეხმართ იმაში, რაც მათ აინტერესებს და არა რაღაც კონკრეტული ვიწრო ჯგუფის მიერ თავშმოხრული რაღაც აქციები, ორგანიზებები თუ ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ნებისმიერ სტუდენტს, მე მინდა მიმართო სტუდენტებს, ნებისმიერ სტუდენტს, რომელსაც რაიმე იდეა გაგიჩნდებათ, ამასთან დაკავშირებით ვერ დაგკვირდებით რომ ფინანსური საფრთხეები დავეხმარებით, მაგრამ პირობას გაზრდეთ, ჩვენ გვერდით დაგიდგებით, ჩვენს სანაცვლო წესას შემოგთავაზებთ დასახმარებლად და ყველანაირად დაგიდგებით იმ აქციას თუ კონდიციაში, რომელსაც თქვენ დაგეგმავთ გვერდში. ანუ, ოღონდ შეზღუდული არ არის არაფერი, ჩვენ არც ერთ თემაზე უკან არ დავეხიათ, არც ერთ ორგანიზაციამ, რომელიც რაღაც თემაზე ცდილობენ არისაუბრონ, ჩვენ ამ კონკრეტულ შეზღუდული არ ვართ და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი ჩვენ შემთხვევაში. ზუსტად ეს ნაკლი დავინახეთ და ზუსტად ამ მხრივ ცდილობთ რეაქტიულობა და ახსნათ რომ გავაკეთოთ რა. ძალიან კარგია ხო, როდესაც ახალგაზრდა თავისი მე ყოველთვის იმას ვიზახი, რომ ყველა მიცის ახალგაზრდას რა პრობლემები აქვს და ყველა საუბრობს ამაზე, მაგრამ თვითონ ახალგაზრდები ხშირად გაურბიან ამ პრობლემებზე საუბარს თავს, იმიტომ და ხშირად იმასაც ვიზახი, რომ ჩემ და სამწუხაროდ არ მოხდით ვირტუალური ახალგაზრდები ყავს, რომელიც გადასულია ინტერნეტში, ანუ ინტერნეტის Facebook-ი, სხვადასხვა სოციალური ქსელები და ხშირად მე არ ვიცი, შეიძლება მე წდებოდე, იმიტომ ეგ არის პოზიცია, რომელიც თქვათ შეიძლება კონდეს საზოგადოების ახალგაზრდებია, რომელიც დაკარგული არიან ინტერნეტში და ხშირად ვერ ამჩნევენ, მე ახლა ოპონირებას გიწევ თაგაგებელა, საზოგადოების ხშირად ვერ ამჩნევენ მის ირგვლივ რა ხდება. ანუ აი მე კონკრეტული კითხვა მოგლევა, როგორ თვლით საზოგადოება? აი ავიღოთ ოჯახი, ავიღოთ სასწავლებელი, ავიღოთ ბებიები, ბავშვები. სწორი პოლიტიკა, ანუ სწორი მიდგომები აქვს ახალგაზრდების მიმართ შემუშავებული? მე მესმის, რომ ცოტა მონოლოგივით და ჩვისწავლებით გამომივა ახლა, მაგრამ მე უნდა ვთქვა ახლა, აკაკის იმაში დავეთანხმები, რომ აი პოლიტიკური პარტიების ან გარკვეული ჯგუფები ცდილობენ გამოიყენონ სტუდენტების თავის სასარგებლოდ და როგორც კი ვთქვა მაგალითად არჩევნებს ჩაივლის, ამ შემთხვევაში სტუდენტები ყველა სავითვლება, არა? ანუ დაპირება შეიძლება ბევრი იყოს, მაგრამ საქმე რეალურად არ არის. აი როგორ თვლის საზოგადოება, რეალურად არის მართალი ახალგაზრდების მიმართ? ანუ უფროსი თაობა შეიძლება ითქვა მითხრა რაშია, რაში უშვებს უფროსი თაობა შეცდომა ახალგაზრდებთან მიმართება? დიახ, ახალგაზრდებთან მიმართებაში აი არ ვიცი ხშირად როგორა, იცი, როდესაც უფრო კონკრეტული ვიყო, ოჯახის ზეწოლა კიდე არ კიდე არ ჩააბარე, კიდე არ კიდე აქ იმუშა. ანუ თვითონ მოდით ესე ვთქვა, ჰარმონია არსებობს უფრო საუბარ და ახალგაზრდა თაობას, თუ ეს რა ვიცი რაღაც ზაფი გაწყვეტილია? როგორ შეიძლება ეს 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 ფრონტზე რა ნახევარი გაგძლებს? კი ბატონო, ამ შემთხვევაში საუბარია ზუსტად იმაზე, რომ ძალიან ბევრი რომელიც გამოვიდა ახალგაზრდობის ასაკიდან, ცდილობს კვლავ კურირება გაუწიოს ამ თემას, კვლავ ცდილობს რომ ამ თემას ჩაერეოს და სწორად განსაზღვროს ახალგაზრდები რაზეც უნდა წავიდეს. სინამდვილეში ეს ასე არ არის, იმიტომ რომ სინამდვილეში ახალგაზრდამ თვითონ უნდა განსაზღვროს, რაზეც წავიდეს, ოღონდ ის რაღაც პატარა ჩარჩოები, რაც აუცილებელი არის ახალგაზრდის განვითარებისთვის, უნდა დაატესოს უფროსმა თაობამ. არა ყველაფერი. ეს არის უბრალოდ ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ დღესდღეობით ახალგაზრდებს ასე თუ ისე თვითონ არენდობიან, თუმცა სახელმწიფო პოლიტიკას უფრო მიზეუბნება, ანუ 21 წელზე იწევა ბარიერი პარლამენტში მოხდეს, ამ ნებისმიერ მე ახალგაზრდაში. მაგაზეც მინდა კითხო. შეუძლია შევიდეს. ეს პოზიცია რამდენად ეკვივალენტ იყო პარლამენტში? ანუ ეხლა მე ვარ 20 წლის. რამდენიმე თვეში გავხდები 21, როგორც ხართ ეხლა მე პარლამენტში მოხვედრა ცუდი არის და მე არ უნდა ვიყო პარლამენტში, ან ჩემი თანატოლი რომელიც არ უნდა იყოს, ეხლა მოგაწყვეთ ალბათ, არა? თუმცა რამდენად გამართლებული ვარ გეტყვით, იმიტომ რომ სოფლიოში თუ ისტორიას გადავხედავ, სოფლიოში ყველაზე გამართლებული მართლობის ფორმა იყო უხუცესების მართლობა და საერთოდ პარლამენტის ხდომასაც, როგორც უხუცესი ხნით ანუ ეს ასაცაც რაღაც მნიშვნელობა აქვს, რადგან ასე არის, თუმცა
ამ თემაზე ბევრი ამიფიქრა, თუმცა მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ჯერ დასულ ადამიანს უნდა მართო სახელმწიფო და რა ყველა ვისაც მოესურვა. კი, ჩვენ გვექნება ამ თავზე ერთი გადაცემა არჩევნების თემასთან დაკავშირებით და ამაზე თუ ისე რომ ხო არ აქვს სრული პარლამენტში გეჭება. შეიძლება იქ კითხვაც გაჩნდეს, ბიჭებო, ლევან, პირდაპირ კითხვაზე. აი, კანონში ცნება შედის, აგერ ახალგაზრდები გააქტიურდნენ. შეიძლება მათ ბატონო აქვენ იმის ამბიცია, რომ საზოგადოებაში გახდნენ პოპულარულები უკაცრავად და ეს გამოიყენონ იმისათვის, რომ შემდგომ მოხდნენ პარლამენტში. არა, ეს კითხვები გაჩნდება, ყველა კითხვა გაჩნდება, რომელზეც ყველა კითხვაზე მეტნაკლებად პასუხი უნდა გაიგოს. პირველი, სულს თუ არა იყო პარლამენტში დეპუტატი, აი თქვა 21 წლის ასაკში და შემდეგ უკვე ხო არა ხართ ამის საფრთხის ქვეშ, რომ აი ამაში შეიძლება გადაიზარდოს და პოლიტიკურ აქტივობაში ხო არ გადაიზარდება თქვენი საქმიანობა რა იმენ კუთხე. მსგავსი სურვილი 21 წლის ასაკში არა 15 წლის ახალგაზრდასაც რო ეკითხო დასახელება რო ისმის რომ მინდა პარლამენტის წევრობა და უნდა შევაფასოთ ობიექტურად ხო რეალურად ის მომდანი იქნებოდეს და რეალურად რა გააკეთებს პროექტი წლის ახალგაზრდა თუ აქვს მას ის შესაბამისი გამოცდილება მხოლოდ განათლებაზეც არ არის ასე საქმე და კონდეს ცხოვრებისეული გამოცდილება და გავიც მეპირადად ბიზნესში უწოლოდ მიღაჩნია თუმცა სურვილი ახლა რომ ვითხრან ხო ახლა მე რომ კითხვა ხო დიდი ხელფასზე ჩვენ პარლამენტარებს ხო ჩემი სუბიექტური აზრია უმაღლესი პრივილეგია და საქმე ნორმი ну შეიძლება მეც თქვა რა ბატონო მეჩმინა ახლა გააჩნი ადამიანს მაგაში მართალწოდები რამდენად ხარ დაზრებული აი იმ რაზეც აკაკის საუბრობდა აი პოლიტიკურ თამაშებში ჩაბმაში და რა ანუ რა მექანიზმებს გამოიყენებთ რომ აი არისო თამას თავი აი ვისთან გეკნებათ უფრო ხშირი კონტაქტი ვისთან ითანამშრომლობთ მე გავგონე ლევანი ამბობდა ამ სამთავრობო ორგანიზაციების თქვა ამით დახმარებით და რაღაც ანუ ითანამშრომლობთ თუ არა სამთავრობო ორგანიზაციებთან და რა საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ წინამდეგია რა ვისთან თანამშრომლობთ საერთოდ რაც რომ საკითხებს ანუ სამთავრობო ერთად არა სამთავრობო ახლა თქვენ პრობლემას არ წარმოგდგენთ დააჩნეს სფეროს ასე ჩვენ ვითანამშრომლობთ ამ შემთხვევაში რა აქცია ჩვენ მოაწყოთ ვაპირებთ თანამშრომლობს მე რეალურად ამ თემასთან დაკავშირებ ანუ გააჩნიათ თანამშრომლობის ფორმასაც ანუ და შეიძლება თქვენ ამ სტუდენტის პოლიტიკურობა, აპოლიტიკურობის საკითხი, ესეც საინტერესო თემა არის და ხშირად ჟღერდება ხოლმე და ძალიან ერევა ხშირად სტუდენტი უნდა იყოს აპოლიტიკური, ასეთ ფრაზას ამბობენ, რაც მე მგონი არის მოკლებული არის ცოტა, იმიტომ რომ რას ნიშნავს სტუდენტი იყოს აპოლიტიკური, 18 წლიდან მას მის უფლება აქვს, 18 წლიდან მას მოქალაქეური უფლებები აქვს, ყველანაირი განახორციელოს თავისი ნება და აფიქსიროს თავისი აზრი და აფიქსიროს, რას ნიშნავს აპოლიტიკური. ამ შემთხვევაში სწავლის პროცესი, უმაღლესი სასწავლო და სკოლები უნდა იყოს აპოლიტიკური და რა სტუდენტი ნუ უფლება აქვს გარეთ გინ პოლიტიკური პარტიის წევრი იყოს, გინ არ იყოს პოლიტიკური პარტიის წევრი, ეს მასზე არის და მის ნებაზე არის დამოკიდებული. რაც შეეხება თვითონ ჩვენზე რაიმე ჭორებს ან მითქმა მოთქმას რომ ესენი შეიძლება 21 წელს რომ დაიწია ბარიერი შეიძლება, თუმცა იყო რაღაც ცდელობები რომ გავრცელდა კიდეც რაღაცა ცნობები რომ თვითონ ჩვენ პოლიტიკური პარტიის დაკვეთით ვასრულებთ ამას, რომ პოლიტიკური პარტიის დაკვეთით, თუმცა მინდა განვაცხადო სრული პასუხისმგებლობით რომ ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მივეკუთვნებით ამჟამად და ამ ეტაპზე არც ერთ პოლიტიკურ პარტიაში დაწევებას არ ვაპირებთ. მომავალში რა მოხდება ეს წინასწარმეტყველების საქმეა, მე ვერ გიპასუხებ ამას. ნერესაც შეიძლება აღმოჩნდეთ ჩვენ, თუმცა ამიტომ ჩვენ ვაპირებთ ამ ტიპის მუშაობა, ჩვენ ვაპირებთ ამ კუთხით ვიმუშაოთ და თუ რა თქმა უნდა ხელშეწყობა გვექნება და დაწინაურდება გამოჩნდებიან ესეთი ორგანიზაციები და ესეთი პიროვნებები, ვინც შეგვიწყობენ ყველა ფერში და რაღაც კუთხით დაგვეხმარებიან, ჩვენ პირდებით ყველა სტუდენტს ახალგაზრდას და ბათუმის მოსახლეობას, რომელსაც ამ საკითხებზე შეესწრო, რომ ძალიან ბევრი ამის გამოცდილება შევეცდებ და ძალიან კარგ შედეგებს დავდებ ჩვენი მუშაობის ყოველ ეტაპზე. ამას დაწინაურდება. რა მაინტერესებს ერთ-ერთ რამდენი ადამიანი დევან გაერთიანებული ამ საინიციატივო ჯგუფში? საინიციატივო ჯგუფში ბოლოს ასე ვთქვათ ორგანიზაციულ საკითხებში ვარ დაახლოებით 10 ადამიანი, ხოლო ასე ვთქვათ ჩვენი მეგობრები, ჩვენი რესურსებით დაახლოებით 150 კაცამდე გავხდით. ხო, ამით რომ რო ავიღოთ და სტატისტიკა რომ მოვიყვანოთ, აი თქვა ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში რამდენი ახალგაზრდა სწავლობს, საზღვაო აკადემიაში, ხელოვნების აკადემიაში და ასე შემდეგ. აი 150 პატარა ციფრი. კი ბატონო, ჩვენ დაახლოებით 10 დღეა რაც ჩამოყალიბდა ჩვენი საინტერესო ჯგუფი და ასე ვთქვათ, ეხლა ვიდგავთ ფეხს და ეტაპობრივად დაწყებული ვარ
უფრო მეტი გავხდებით, უფრო მეტი გავხდებით და ჩვენი საქმიანობა უფრო მასშტაბურია. ანუ მზაობა სტუდენტებში არსებობს, რომ ჩაერთონ პროცესებში და აქტიურები გახდნენ, ხო? თუმცა ორი ხარისხია და არა რაოდენობა. ხო, არა, ამაშიც გეთანხმები, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ მზაობაზე სტუდენტებში, იმიტომ სტუდენტები რატომღაც ამ ბოლო დროს თხილი გახდნენ. გარკვეულწილად, მაგრამ მე გეტყვით ახლა ჩვენ პოზიციას, ხო, ჩვენ დისკუსიებს მართავთ, კინოკლუბებს მართავთ, სხვათაშორის მე მინდა უთხრა ინტერნეტ მაყურებლებს, რომ შევთანხმდით სტუდენტთა საერთიან ჯგუფებს და აქტიურად ჩაერთვებიან სტუდენტური კინოკლუბის თავზებში გასულ კინოჩვენებებს და ამ კვირას სხვათაშორის აკაკი ლევანიც და გია მასალკინმა შეთანხმდნენ, რომ აჩვენებენ გიორგი ჭოხელის ფილმს ადამიანთა სევდა, რომელიც 13 ვაის დავა 4 საათს. არა? კი ბატონო. და ეს არის კარგი მაგალითი იმისა, რომ მარტო აქციაც არ შეიძლება არ იყოს საინტერესო ამ შემთხვევაში სტუდენტებისთვის, ახლა ეს არის კარგი. აი მაგალითად თქვენ ამბობთ, რომ ფინანსური რესურსი. რო გქონდეს ფინანსური რესურსი, რას გააკეთებთ? ამით შეიძლება ვიღოთამ შემოწირულობით გადმოხდეს ამ ფანტები ფინანსური რესურსების გარეშე, მე მგონი ისეთი აქცია გავაკეთეთ, რომ ბევრი პოლიტიკური პარტია იგივე ფინანსებით ვერ აკეთებს ამ აქციას და ну это кое добис патаре ам შემთხვევაში თუ საღამო შემთხვევაში საუბარი არის რომ ძალიან მინდა რომ ალბათ ის უყურებს ისიც ამ გაინტერესება შემდეგ ახალს ამ გადაცემას საინტერესოა ის რომ როდესაც ჩვენ თვითმართლობაში ვიყავით ასეთი ის უნივერსიტეტი ბიუჯეტზე ვიყავით დამოკიდებული და გვიჭირდა ზოგიერთი აქტის განხორციელება რომელიც მინდოდა იმიტომ რომ რაღაც რაღაც კანონები ვიშლი დამაში ხელს ზოგიერთ შესაძლებლობებს შესაძლებ კანონი ბევრი კანონი იყო რომელიც ხელს ვიშლი და თუ იქნება ასეთი მსაუბრობა და ასეთი დახმარება თუ გასწინათ თუ ფასადები ჩვენი პროექტების განხორციელებაში ამ შემთხვევაში ნამდვილად მინდა სულ პასუხისმგებლობის განაცხადო რომ ძალიან ბევრი ისეთი პროექტი გვაქვს რომლის განხორციელების შემდეგაც გარწმუნებული ვარ რომ ბევრი ახალგაზრდა და ყოველფილი დარჩება და ის ადამიანები ჩვენი დონორები იქნებიან ამ შემთხვევაში ძალიან ყოველფილი დარჩებიან ამ ხრივ რამდენად კარგი ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლება თუმცა რაღაც რაღაცები შეზღუდული არ არის ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნება თვითონ სადისკუსიო კლუბის ჩამოყალიბება ქალაქის მასშტაბით რომელიც სტუდენტებს უნდა კონკრეტულად სტუდენტების აზრი იქნება გათვალისწინებული და რაღაც ვიწრო წრის აზრი როგორც აღმოჩნდა კიდევ ერთხელ ანუ თემებ რომლებიც ასე ვთქვა ტაბუდადებულად ითვლება კი ბატონო ზოგჯერ ამ თემებზე შეიძლება საუბარი შეკრების ადგილი ექნება ძალიან კარგი პროექტი გვაქვს კიდევ ერთი რომელიც განხორციელება ძალიან გვინდა ანუ რესურს ცენტრები მიგესენებათ არსებობს ქალაქში უნივერსიტეტში სადაც რაღაც რაღაც შესაძლებლობები არის ახალგაზრდებისთვის რომ რაღაც რაღაც განათლება დამატებით მიიღონ. თუმცა ჩვენ გვაქვს პროექტი Carcer Luxi, ეს კაცი რომელსაც ლიტერატურა უყვარდა ხვთავი ნაწარმოებიდან, სადაც ეს თქვენი ინიციატივა ჯგუფის პროექტი იქნება ესეც, თუმცა ამას ფინანსები ჭირდება, თქო და ეს უკვე ისე ვერ გაკეთდება და დარწმუნებული ვარ ახალგაზრდებში სიგნერების დონით რომ ეთიოპიას ჩამორჩებით და სომალის ჩამორჩებით ამოვქაჩავთ ამ შემთხვევაში ასეთი პროექტები და ასეთი აქტიურობებით და არა რაღაც ტრაფარატული აქციები, რომელსაც ვითომ და გაუზრდით რაიმეს. და არა მხოლოდ განცხადებებს უფრო ფსაუბრობთ, რომ განცხადებებს ახალგაზრდებს წიგნის და კომპიუტერი ხო არის, კომპიუტერი ხოყავს და ასე შემდეგ. ესეც მესმის ახლა გაზეთის წაკითხვან ინტერნეტში კითხულობს უფასოდ გაზეთს თქვა. თქვა პროგრამელები ავიღოთ, კითხულობს ინტერნეტში, რატომ უნდა იყიდოს ახალგაზრდებს ეს წარმოუდგენელია ეს, მაგრამ დევის თაობას და ბებიების და ბაბუების თაობას ურჩევნია ის წაიღოს, თვალი არ დააზიანოს კომპიუტერის გამოსხივები და ისე წაიღოს. ესეც გემოვნებაში და ნუ რაღაც განვითარებაში და ევოლუციასთან არის დაკავშირებული. აი ინტერნეტ კითხველი ერთ-ერთი Facebook-ში წეს, ანუ აკაკი არის თვითმართველობის წევრი. კი. და რა ფუნქცია უბრალოდ თვითმართველობის წევრია თუ რაიმე ფუნქციური ანუ თანამდებობა ხო არ უკავია აკაკს? ეს იყო ინტერნეტ კითხველი შეკითხვა, იმიტომ აღვიცნეთ რომ ამჟამადაც ვარ თვითმართველობის წევრი. აქამდე თავმჯდომარის მოადგილე ვიყავი, ამჟამად ერთი თვე არის ახალი არჩევნები ჩატარდა. ამჟამად რადგან ამ თემაზე გადავერთეთ. არა, მე არ საუბრობ. ამჟამად უბრალოდ წევრი ვარ თვითმართველობის, თუმცა ერთი თვე წინ ვიყავი ესე პრესტი. კარგი. მე აი ძალიან კარგი რაღაცა თქვი თქვენ რომ აი სტუდენტების დაბალი ჩართულობა, დაბალი დაინტერესება და სიგნირებაზეც აღნიშნეთ. პრინციპში ეს არის ჩემთვის სასიხარულო ამბავია, იმიტომ ამაზე თუ ახალგაზრდა იყოს საუბარს და ამბობს რომ ეს არის პრობლემა, შესაბამისად მე მგონი
ხშირად როგორ შეხედულება მაგიცით ახალგაზრდა ახალგაზრდას ახალგაზრდას უფრო დაუჯერებ ვიდრე შეიძლება მე შემიძლია დამება ენა მაგათია შემეცე შეუძლია იმ ადამიანს მომისმინოს ფილოსოფიის ხაზი თავი დაიგნოს მაგრამ არ გაითვალოს კარგი მე ესეთ კითხვა მაქვს აი თქვენ ხართ საინტერესო ჯგუფი ანუ არახართ ოფიციალურად როგორც ასეთი რეგისტრირებული როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია მაღაზიას მოახსენებთ ანუ არანაირი რეგისტრაცია ჯერჯერ როგ დამეტავზე გადავწყვეტეთ რომ ქლიმი ყოთ იმიტომ ყველა ორგანიზაციას რომელიც არის ოფიციალურად რეგისტრირდება კიდევ რაღაც რაღაც დამატებით ნუ რაღაც ჩარჩოებში ექცევა ამიტომ გვირჩევნა რასაზრდოთ იმიტომ რომ ჯერჯერ არ ჭირდება რაიმე კონკრეტულ ორგანიზაციად ჩამოყალიბება ანუ საკმარისი არის ჯერჯერ დამეტავზე ეს თუმცა შემდგომ ეტაპზე როდესაც უკვე რაღაც რაღაც სახსრები გვექნება, რაღაც რაღაც შესაძლებლობები გვექნება, უკვე შევხედავთ იმის და მიხედვით, როგორ მოითხოვ საჭიროება, რა ორგანიზაციას შეგვიძლია დაურეგისტრირდეთ. კარგი, კიდევ დღეს ეს ინტერნეტ მოხსნა კანდიდატურა არჩევნებზე, თვითმართველობის არჩევნებზე. ანუ მე ვერ გავიგე, ალბათ თვითმართველობის არჩევნებზე საუბარი. კარგი. მე ერთი კითხვა მაქვს კიდევ თქვენთან ბიჭებო, ანუ თუ გაქვთ კავშირები სხვადასხვა სტუდენტურ გაერთიანებასთან დაკავშირები სტუდენტურ გაერთიანებასთან ან თბილისში ქუთაისში და ესე შემდეგ ანუ თუ შეძლებთ კავშირების ამყარება ქუთაისში ჯერჯერობით ანუ ლევანიც აღნიშნა რომ 10 დღეა ვარცხავთ და ჩამოყალიბდით როგორც რაღაც ჯგუფად ამიტომ ასე მალევე მოასწარეთ ყველაფრის გაკეთება რა თქმა უნდა ახლა დაკავებული ვიყავით ის დარჩენილი დღეები ძირითადად აქციაზე მუშაობაში იყო დაკავებული და ამ ხელ ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე და ძალიან ახალგაზრდებს გაკეთებული არის თუმცა რომ კავშირებს დაყარებას ვაპირებთ, ნუ აქამდე ძირითადად ნუ თვითმართველობებთან და სხვადასხვა ორგანიზაციებთან მქონდა კავშირი, ახალგაზრდა გაერთიანებებთან, ამ შემთხვევაში უკვე კონკრეტულად ამ კონტექსტში ვმუშაობთ და ჩვენ მსგავს ორგანიზაციებს სხვადასხვა ქალაქებში მოუძებნით, დაუკავშირდებით და ერთად ვიმუშაოთ ამ საკითხებთან დაკავშირებით. კარგი, აკაკი, მე რო არ დაგისვა ეს კითხვა, რომ დაჟინებ მოითხოვს ადამიანი, იყო თუ არა არჩევნებში კანდიდატურა და რატომ მოხსნა თავის კანდიდატურა? ანუ ამ თვითმართველობის არჩევნებზე საუბარი. ანუ შეიძლება უპასუხო, შეიძლება არ უპასუხო. ამ შემთხვევაში არჩევანში თუ მომურებელ საინტერესებს და ნუ ასეთი ინტერესი წოს ეს თემა, შემიძლია თქვა რომ ანუ არჩევნებში კანდიდატურა წამოყენებული ან ყო არ ქონია. უბრალოდ მე ანუ იყო სურვილი იყო თავის დროზე, თუმცა შემდგომში შევჯერდით სულაც სხვა აზრზე და ამ შემთხვევაში მე გადავწყვიტე სულაც სხვა კუთხით მე აქტიურა. კი ბატონო, ანუ თუ არ დაგიდგენე კანდიდატურა, უბრალოდ ოფიციალურად არ წარმოგდგენე და არ მომიძინე, უბრალოდ გადავიგიჟირებულო არჩევნებს. მოკლედ, მე რადგან ვარ ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვქო აჭარაში. რა ცელოდებით ლევან არასამთავრობო სექტორისგან? აი, მაგალითად ჩვენი ორგანიზაციისგან ასეულდებით თქვენ საინტერესო ჯგუფთან მიმართებაში. ჩვენ საინტერესო ჯგუფთან მიმართებაში. ანუ მეც მინდა გავიგო, იმიტომ შეიძლება საუბარი დარჩეს არასამთავრობო საინტერესო ჯგუფი, არასამთავრობო საინტერესო ჯგუფი. ჩვენგან რა ასეულდებით მაგალითად რით შეგვიძლია მოდეს ეს სხვა პირდაპირ რით შეგვიძლია ჩვენ დაგეხმაროთ? გადაჩევებისა ბუნებრივია რომ ის შეიძლება ნებისმიერ დროს მოხდეს. ეს გადაცემა თუ ჯოლდებით ზე თქვენგან უკვე დახმარებაა. თქვენგან მომავალ ჩვენს მიერ დაგეგმილ მომავალ ღონისძიებებში, აქტივობებში იგივე დისკუსია იქნება თუ აქცია იქნება, რა ტექნიკური დახმარება იგივე რჩება და ასე შემდეგ. და თუ უკვე გარდა ჩვენი ორგანიზაციისა, იმიტომ მე ინტერნეტ მაყურებელს მინდა უთხრა ის სიუჟეტები ამ შემთხვევაში მოამზადენ თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის სტუდენტ თანამშრომლებმა და მოხალისეებმა, ახლა მაჩვენებენ რომ იცით სახელი ბარემ ჩამოთვალე, ბარემ გულიარ დავწყვიტოთ და უნდა ვთქვა ქეთი ადეიშვილი, ქალბატონი ქეთი ადეიშვილი, მარი ზაქარაძე, დათო გოგიძე, თეონა თურმანიძე, ლუიზა ბალაძე და ნინო ადეიშვილი, რომელმაც აქტიურად დაეხმარა სტუდენტებს რეფლექსიაში რომ იცნენ რომ სტუდენტები ამას აპირებენ, მეტყვი შუ ამით თქვენს გადაწყვეტეთ თუ თქვენს საჭირო უნდა დაეხმაროთ დაიხმაროთ და ჩვენი რესურსი გამოიყენოთ. სხვა რომელ არასამთავრობო ორგანიზაციასთან თანამშრომლობთ? თუ ჯერ ერთ-ერთი ჩამოყალიბებული არ არის. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია კიდევ გვეხმარებოდა, რომელმაც მართლა რჩევები თუნდაც რაღაც ტექნიკური თვალსაზრისით დაგვიწიეს დახმარება. ამ შემთხვევაში დიდი მადლობა მინდა უთხრაციალ და კათამიძეს და დადონ გალობლიშვილს, რომლებიც აქტიურად გვეხმარებოდნენ და არჩენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან დავამყაროთ მე კავშირს და ანუ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ შევძლებთ რაღაც ჩვენი სიტყვის მასალაგის ხორებას, ჩვენ შევძლებთ
აქტიურ ჩართვას, ჩვენ შევძლებთ რაღაც-რაღაც მოვლენებზე გამოხმაურებას, თუმცა მოვლენების წარმოშობა ასე შემდეგ. ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ ვისალამშობებთ, იმიტომ რომ ჩვენაც გვაქვს დაგეგმილი გარკვეული სახის ღონისძიებები, ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ იგივე თქვა არასამთავრობო სექტორი არ ანებებს თავს ბურვალის ამბავს, დააგრძელებს სამთავროში დავას. იგივე თქვა ჩამოყალიბდა გუშინ 11 ადამიანმა, ცნობილმა ადამიანმა ბათუმში ჩამოაყალიბა არასამთავრობო ორგანიზაცია ერთ-ერთი სამფუძნებელი მეცვა, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის საკითხებზე იმუშავებს. და თუ ჩვენ შორის ჩამოყალიბდება თანამშრომლობა, იქნება ეს აქტიური, ანუ შინაარსობრივიც და ეს იქნება არა ჩემთვის კარგი, არამედ ლევან თქვენთვის ან აკაკისთვის, არამედ ზოგადად საზოგადოებისთვის იქნება. ხო, მე მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი რესურსი, რისი შესაძლებლობა გვაქვს, მე მაგალითად არაერთ პრობლემას ახდებდა, რომ დაგეხმაროთ. რაც შეეხება ხო დისკუსიასთან დაკავშირებით, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ერთი რამ, რომ ონლაინ რეჟიმში გავუშვათ თქვენი დისკუსია, მაგრამ ორგანიზატორები იქნებით თქვენ. იმიტომ თქვენ რომ აღნიშნეთ უცხოური ინვესტიციები, ამ შემთხვევაში მეც ბევრი კითხვა მიჩნდება უკვე ორგანიზატორების მიმართ, იმიტომ არანაკლებ თქვა შეიძლება მაშინებდეს არაუცხოური ქართული ინვესტიციას, რომელიც მე მაგათაც მაგალითისთვის მოვყვან, საქართველოს ხალხ დაიხარჯა 56 მილიონი ანბანის კოშკის მშენებლობას, ხო? ანუ მეც კითხვა მიჩნდება ეს რა სახის ინვესტიცია იყო სახელმწიფოს მიერ ჩადებული. რას ეტყოდით ახალგაზრდებს? აი პატარ-პატარა მე. ანუ ორ-ორი წუთი. რას ეტყოდით ახალგაზრდებს? ახალგაზრდებს ეტყოდით იმას, რომ გახდნენ უფრო აქტიურები, ახალგაზრდებს ნამდვილად გააჩნიათ, რომ ვისაც თანაც გვაქვს ჩვენ შეხება შინაგანად პროტესტის გზობა, თითქოს ყველას გააჩნია, უბრალოდ რატომ რაღაც ერიდებიან ისინი თავიანთი პოზიციის დაფიქსირებას. და ხოთ რომ იყონ უფრო აქტიურები, აქტიურად ჩაერთონ სამოქალაქო ცხოვრებაში და დააფიქსირონ თავისი აზრი. ნუმერიდებიან თავისი აზრის დაფიქსირებას. მეც მიმართავდი ახალგაზრდებს, დარწმუნებულია ბევრი მათგანი გვიყურებს. ძალიან დიდი მადლობა გვიყურებთ შემოგვიწვით ახალ ამ გადაცემას. მე მითხოვ ხო ახალგაზრდებს, რომ ნუ იქნებით რაღაც მოქმედონი და ნუ იქნებით ისეთ მდგომარეობაში, რომ თითქოს არ ვართ აქტიურები, ნუ შევიქმნით ამ სახელს. განსაკუთრებით ჩვენი აღშფოთება გამოიწვია კიდევ ერთმა ფაქტმა, მინდა გითხრათ, ეს იყო რამდენიმე ინტერნეტ ტელევიზიის მიერ გაკეთებული გადაცემა, სადაც თითქოს და სტუდენტები გამოყავდათ იმ მდგომარეობაში, რომ მათ არ იციან მინდა წერა ოფისში და ოსან მათ არ იციან მინდა არსა თბილისი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ახალგაზრდები არ არსებობს ვერ ეტყვი, მაგრამ შეიძლება ძალიან ცირე ნაწილი, თუმცა ამიაგლის მიკერებას ძლებდნენ თითოეულ ჩვენგანზე. ეს არის მიზანმი მართული პროვოკაცია რაღაც რაღაც ძალების მხრიდან. ნუ აყვევით ამ პროვოკაციას, ჩავერთოთ ერთად ვიმუშაოთ, ჩავერთოთ ამ აქტიურობებში, გამოვაცოცხლოთ ქალაქი და ქალაქის მეშვეურებს, ქალაქის ელიტას, თქვა რა ვიცი, ნებისმიერ ადამიანს ქალაქში, ვინც არსებობს, ყველას ვარქმევინოთ, რომ ისინი არიან ამაყი, რომ ასეთი ძლიერი სტუდენტური ახალგაზრდული მოძრაობა არსებობს. ერთ-ერთი ჩვენი მიზანიც არის, რომ სტუდენტური ახალგაზრდული მოძრაობა იყოს ძალიან ძლიერი, იყოს ძალიან აქტიური. ვერ გაწვით, რომ უნდა გავდეს თქვა საფრანგეთის ან საბერძნეთის, სადაც ყველაფერს ამტრევენ და ამსხვრევენ პირიქით. ძალიან ჩვენ ამითი ვართ მათზე მაღლა, რომ ჩვენ არავის არ ვამსხოთ, არავის არ ვამტრევთ, არ ვაზიანებთ პირიქით, აქტიურად მონაწილეობთ ამ ყველაფერში და ჩემი დიდი სურვილი იქნება, რომ ყველამ ერთად ვაკეთოთ ის საქმე, რა ის დამოწევაც მინდა, თითოეული ადამიანის აზრი იქნება გათვალისწინებული და თითოეულს გეკნევათ იმის შესაძლებლობა, რომ ყველაფერი გააკეთოთ ქვეყნის აკეთილდღეობით. კიდევ ერთი ჩვენი მიზანი არის ეროვნული სულისკვეთების დაგვივება ახალგაზრდობაში, არ დავივიწყოთ ჩვენი ისტორია, არ დავივიწყოთ ის ადამიანები, ამ შემთხვევაში მე რა კოსტავას ვახსენებ, რომლებიც ჩვენთვის იბრძოდნენ და ნუ დაგვეზარება ასეთ აქციებზე გამოსვლა, ასეთ ღონისძიებებში ჩართვა, რომლებიც ასეთ ადამიანს პატივს მიაგებს. ლევან, აკაკ გაწროთ ფოტოშოპის რამოდენიმე ინტერნეტ მომხმარებელმა ახლა დაწერა ვიდეო კამერასთან დაკავშირებით. ანუ სტუდენტებში დამონტაჟებული დავა სტუდენტები წახიან იმაში, რომ აი ვიდეო კამერები ხო არ უქმნის დისკომფორტ სტუდენტებს სწავლის პროცესში. ამ თემაზეც გახსენებთ, თქონდა ამ თემაზე ჩვენ საუბარი, ანუ და ხო არ აპირებენ ამ გამოცდებას. მე გეტყვით, რა პოზიცია იყო, რა პოზიცია იყო ამ შემთხვევაში ადმინისტრაციის მხრიდან, ადმინისტრაციის პოზიცია, რომ
ლექტორები ყველად ვეღარ შეჭამენ იფუს რომელსაც ჭამენ და ვიღის ლექტორები წავლენ ანუ შეამოწმებენ ისინი როგორი ლექციები ტარდება და ამ შემთხვევაში უკვე ეს პოზიცია იყო ადმინისტრაციის და თუმცა ჩვენი პოზიცია იყო კიდევ ის რომ ეს არის დამატებით მოსასმენი აპარატურა რომელიც ისედაც შეშინებულ ხალხს უფრო აშინებს და ეშინათ რაიმე სიტყვა თქვა თუნდაც ეკონომიკაზე თუნდაც პოლიტიკაზე თუნდაც ნებისმიერ საკითხზე რომელიც თქვა ლექციის თემატიკაში შედის და ჯდება ამ შემთხვევაში ეშინათ რომ ეს ყველაფერი წინ არ გახდეთ ბევრ ლექტორსაც არ სურს ამ თემაზე საუბარი უკვე და ნელ-ნელა დიდი საფრთხე არის იმისა რომ ლექციები და ამის გავსოს რაღაც დადგმულ სპექტაკლებს ჩვენ ამ თემაზე ხონდა საუბარი მე ვიცნობ პირადად იმ სტუდენტებსაც ჩვენთანაც არის რამდენიმე ასეთი სტუდენტი რომლებიც აპირებენ ინტენსიურ შეხვედრებს ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა იურისტებთან თასბირი ამ თემასთან დაკავშირებით რომ ვიდრე და გაგვერკვია შეიძლება თუ არა იყოს კამერები შეფათშორის ახლა გავეგე რომ აკადემიაში სადაც პირველად დააყენდა ჩვენს რეგიონში კამერები უკვე გათიშეს იქ საზღვაო აკადემიაზე საუბარი იქ უკვე არ მოხვედრებს ეს კამერები ნუ გადამოწმებული ინფორმაცია არის თუმცა ასე გავიგე სტუდენტებისაგან მე და ჩვენთან ახლა უკვე იმათ რომ ეს რეფორმა უკვე არ მოიწონეს ჩვენ დავიწყოთ ამ რეფორმის და ამ რეფორმის დანერგვა და იურისტებმა გვითხრეს რომ სპეციალური კონვენცია არის მიღებული სადაც სამუშაო ადგილზე პიროვნების სამუშაო ადგილზე მოსმენა და მოსასმენი და აპარატურის დამონტაჟება არ შეიძლება და ამ შემთხვევაში მე მიმაჩნია რომ აუტორია ლექტორების სამუშაო ადგილი არის ამ შემთხვევაში ნახოთ როგორ განვითარდება ეს მოვლენები თუმცა ყველაზე მწვავე პრობლემა ნამდვილად არ გახლავთ ეს ანუ ამ შემთხვევაში ყველა უფრო მეტი პრობლემები გქონდათ უფრო მეტი აქტიურობა არის საჭირო თუმცა თუ ვინმე თუ სტუდენტების ნაწილი დაშიგდება ჩვენ დახმარება ჩვენ ყველანაირად დაუდგებით მათ გვერდში თუნდაც ეს იყოს კამერები და თუნდაც ეს იყოს რაღაც ნებისმიერ სხვა პრობლემა რაც უნივერსიტეტში ან უნივერსიტეტში არის არსებობს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბიჭო რომ მოგზანდით. ინტერნეტ მაყურებელს ბოდიშ მოვხდი რომ ყველას კითხვას ვერ დავსვამდი ამ შემთხვევაში ბოლო დათვის არ გიგულისხმებ. ამ ყანობით და რაღაც კითხვა დავსვი და რაღაც კითხვა თუ ბევრი კითხვა შემოვიდა მე გარკვეული დაანონსება მინდა იმ პოზიციებს რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია აწყობს ამ თვის დაუნფაში პარასკევს 11 მაისს 7 საათზე მასალკინისთვის ეს ალბათ სიურპრიზი იქნება ფილმი იქნება კანონი არის კანონი იმიტომ რომ რამოდენიმე თვე უკვე ფოვეს ფილმი გაუშვიდა დღეს დავპირდი რომ დავანონსებ ამ ფილმს და რა ძიან პარასკევს მაინტერესებს 12 მაისს ანუ ეს შაბათი დღეა 12 საათზე პრესკაფეში იღებულება სტუმრად ბატონი ლევან ბეზენიშვილი და სხვათა შორის სადისკუსიო თემა არის შიშის ფაქტორი რომელიც ახლა მომავალში ვსაუბრობდით დისკუსიის დროს მოხდება ბატონი ლევანის ციგნის გაყიდვა ეს არის წმინდა ზვიადი და თუ ვინმე შეიძლება ციგნებრივი ავტორი იქნება და შესაძლებლობა იქნება რომ ისი ავტობიოგრაფიით მიიღოს და როგორც უკვე თქვი კვირას ანუ 4 საათზე თორსდება ხო 4 საათზე ჩოხელის ფილმი ადამიანთა სერდა ეს ფილმი ჩატარდება კინო სტუდენტური კინოკლუბის ფარგლებში ყველა სტუდენტს ხოლმე რომ მოვიდეს აუცილებლად ჩაერთოს და დისკუსიას გაიმართებ ამ თემასთან დაკავშირებით. ხო, შემდეგ კინოჩვენების შემდეგ დისკუსია ხო ვისაც შესაძლებლობა იქნება პრესკაფეს საიტის მეშვეობით შეიძლება ამ დისკუსიას და კინოჩვენებას თვალე ადევნოს. სრული ინფორმაცია ბუნებრივია პრესკაფეს საიტზე დაიდება და კიდევ ერთი გამცდელი ამისა გავაკეთო, რომ ბიჭებმა მე დღეს მოვიწონე მათი Facebook გვერდი საინიციატივო ჯგუფი ანუ ქართულში უნდა აკრიფოთ ქართული ასოებით საინიციატივო ჯგუფი საქართველოსათვის ვინ ჩათვლის რომ უნდა მოიწონოს და ვინ ჩათვლის რომ იქ საინტერესო ინფორმაცია დაიდება შესაბამისად შეგიძლიათ მოიწონოს. კარგით, ძალიან დიდი მადლობა ინტერნეტ მომხმარებელს 52 კაცი უყურებდა და არ ვიცი შეიძლება მე ვიღაცას წამყვანა არ მოვეწონე, ამიტომ აპატიეთ სტუდენტები უკეთესად. უფრო კარგად. არა, უფრო კარგად დავისვა და შეუძლოდავის იქცე იყო ნამდვილად მოგავდა. დიდი მადლობა იმ მაყურებლებს, რომლებიც უყურებდა ასე აქტიურად და საშუალებას მოგცა ჩვენ თავს პრეზენტაცია გავაკეთებით. კვირას ვეცდებით, რომ კიდევ ერთი გადაცემა გავუშვათ ამ კვირას თუ მოასწარ ტექნიკურად, რომელიც არჩევნების თემატიკას შეეხება. ეს არ იქნება პოლიტიკური ტიპის გადაცემა, ეს იქნება უბრალოდ აქ თავს მოიყვის სტუდენტები, ამ შემთხვევაში წამყვანი არ იქნება და ისაუბრებენ არჩევნებზე, ანუ რას ელოდებიან არჩევნებისაგან და მა ვიცი, როგორ თვლიან საერთოდ არჩევნები კარგი რამეა თუ ცუდი.
კარგი, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ვიჭებსაც კიდევ ერთ მადლობას. გადავხდი ბუნებრივად მე მადლობას ტექნიკური ზონყოს ახსენდენ. კიდევ ერთხელ და რა ვიცი, იმედია ეს გადაცემა მოგწონთ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პროექტი გვაქვს შეტანილი გაგრძელებაზე ფონდნეტში, მე მგონი რომ საერთოდ დაფინანსება რომ არ გაგრძელდეს, აპარატურა არ სადაწაო და გადაცემები მაინც შეიძლება ხშირი არის. დიდი, მაგრამ გადაცემები მაინც დავაეთერმედია იქნება. ძალიან დიდი მადლობა და გემშვიდობებით. Anyway, Shim, cut it. I can't